მე ვიცავ ნიკა ვახტანგიშვილის, ეს პიროვნება არის ყოფილი თვითონ ამ დაწესებულების თანამშრომელი, ინსპექტორი, რეჟიმის ინსპექტორად მუშაობდა ადრე და მას ბრალად ედება ერთ-ერთი მჟავდებული ქალბატონის მიერ გაჟღერებული ჩვენება არის, რომ თითქოს და ის აუპატიურებდა მას 2007 წლის მარტის თვეში. და აი ამ ბრალდებით არის 5 წლის მერე დაკავებული ეს პიროვნება. და ჩემი ღმაწმინით აი აღნიშნული გამოწვეული იქნა იმ საზარელი კადრების შემდგომ, რომელიც მედიის საშუალებით გავრცელდა არჩევნებამდე, მემამხედრულობაში პატიმრების წამების ფაქტი. აღნიშნულმა განაპირობა, რომ ძველმა ხელისუფლებამ მოახდინა, ასე ვთქვათ, ბრალების თუ შეიძლება ასე ვთქვათ, ნამუსის გამორეცხვა თავისი საქმიანობის და ბრალებში ასევე მყისიერი რეაქცია მოახდინა იმ ფაქტებზე და დააკავა, ასე ვთქვათ, ეს ზოგი თანამშრომელი, იმჟამინდელი მოქმედი თანამშრომელი. თუმცა როგორც იურისტი შემიძლია ვთქვა, რომ დაკავების საფუძველი ნამდვილად იყო ვინაიდან განცხადება იყო ადამიანის წარგინო ამ კანონსაწინააღმდეგო ქმედებას ახორციელებდა. მაგრამ ბრალის წარგინის საფუძველი არ არსებობდა, რაც შეჩეული ვიყავით წინახილისურების ასე ვთქვათ მოქმედებას. მაგრამ წინა სასამართლო პერიოდში მოხდა, ასე ვთქვათ, როგორც დაცვის ხარისმის და სხვათაშორის ბრალდების ხარისმის რაც მოპოვებული იქნა რიგი მტკიცებულებები, რომლის თანახმადაც იმთავითვე დასტურდება ჩემი მოწმეების უდანაშაულობა. ვინაიდან, კიდევ ვიმეორებ, მარტო ჩვენება დარჩა ეულად, ანუ ქალბატონის ჩვენება, რომ თითქოს ეს ალბათ მეტი სხვა წერილობით მტკიცებულები და მყარი მტკიცებულები საქმეში არ არსებობს. ვიცავ ბატონი დავით ნარსიას და ბატონი ზურაბ რუხაეს ინტერესებს უკანონო ბატონობაში იმას გულისხმობ, რაც ბრალდებები აქვს წარდგენილი აბსოლუტურად ყალბეჩვენებებზე და არა სათანადო მტკიცებულებებზე აგებული. ამის დასტურად ამის მაგალითი უამრავი გვაქვს. მაგალითად ერთი შემიძლია მოგიყვანოთ საილუსტრაციოდ. ნარსიას ბრალად ედება ცემა წამება ვინმე პატიმა რუსიპოვისა თებერვლის თვეში. იმ დროს, როდესაც ნარსიას სამსახურში მივიდა აპრილის თვეში, შეიძლება რომ ეს იყოს მტკიცებულება, მეორე მტკიცებულება გაუპატიურება სამსახურის მდგომარეობის გავაყენებით, რაშიაც ბრალი ედებათ როგორც რუხაიას ასევე ნარსიას, ერთმანეთს უკეთებენ მტკიცებულებას ორი ეგრეთი წოდებული დაზარალებული, ერთი მათგანი ორგზის თაღლითი, მეორე კიდევ ქუთაისში თუ შეიძლება ასე ეთქვას გარყვნილების ბუდის ფუძემდებელი. ეს კიდევ არაფერი. თითოეული მათგანის ჩვენებაში არის საოცარი წინააღმდეგობანი, საოცარი წინააღმდეგობანი. რომ წინააღმდეგობებია ეს იქედანაც ჩანს, რომ მაგალითად ერთ-ერთის ჩვენებაში, რომელიც ამავე დროს მოწმეა თითქოს და ოსიპოვის ბრალდების ნაწილში, პროკურატურამ არ დაუჯერა მას ეს ჩვენება და სხვა ბრალდებულის მიმართ შეწყვიტა ეს სამართლის საქმე. მაგრამ ნარსიას ნაწილში, რატომღაც უჯერებს.